Asta 92 წელს ქართული პენცენტი მაშინ მიმდინარეობდა ვენაში საერთაშორისო კონგრესი ამ საერთაშორისო წერილთა ორგანიზაციის სადაც დადასტურდა ჩვენი გაწევრიანება. ვიყავით ზუსტად აღარ მახსოვს 20 მეტი წერალი, რომელმაც ხელი მოაწერეთ იმ პარტიის ერთგულებას, რომელსაც ხელმძღვანელობს ეს ორგანიზაცია. Რეკომენდატორი იყო ჩვენი რეკომენდატორი წესი ასეთი, რომელიც აუცილებელია ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი ადამიანის ლიტერატურაში იძებდეს რეკომენდაციას და გახდა იოსებ ბროცკი ჩვენი რეკომენდატორი ქართული პენცენტის. ესე მოხდა გაწევრიანება ვენაში საერთაშორისო კონგრესზე. შემდეგ ქართული პენცენტრი უნდა აღნიშნო, რომ უსახლკაროების ფონდზე მოღვაწეობდა მთელი ამ წლების განმავლობაში. არასოდეს არ მქონია არანაირ ოფისი, ვერ მოახერხეთ ესე. Მაგრამ მოახერხეთ ის, რომ ვცემდით გაზეთ ხომაქს, სალიტერატურო გაზეთს, ორი წლის მანძილზე. Შემდეგ ორი წლის მანძილზე ვცემდით ლიტერატურულ ჟურნალ ხომაქს. ქართული პენცენტრი იყო ინიციატორი და ერთ-ერთი დამფუძნებელი სალიტერატურო პრემია საბას. არის ერთ-ერთი დამფუძნებელი ამ პრემიის გაზეთ 24 საათთან, ტელეკომპანია სავიორთან და TBC ბანკთან ერთად. Იყო ჩვენს ისტორიაში ასეთი რამ, როდესაც ნობელის კომიტეტმა მოუმართა ჩვენ, რომ წარუდგინა ნობელის პრემიაზე კანდიდატი და მაშინ ქართულმა პენცენტმა გადაწყვიტეს და წარუდგინეს ნობელის პრემიაზე ბატონი ოთარ ჭილაძე. ატარებდით კონფერენციებს, ჰქონდა ესეც კონფერენცია გამარჯვებული მსხვერპლი, რუსეთ დავარდი, საბჭოთა პერიოდის რეპრესირებულ მწერალთა შთამომავლებთან შეხვედრა და ამ თემაზე იყო საჯარო განჯა და დაიწერა კიდეც წერილები. ძალიან ცნობილი ქართველი ლიტერატურისა და წერილების მიერ. Იყო კონფერენცია ხელოვანი და ხელისუფლება. Adgansvenebuli vakustikotet shebili monatsileobda batoni rezi tvaradze monatsileobda da am batoni gzar shatai da vinci idgren kartuli konsertis satavebda iqo inisiativa chveni petrevotskhelis gamopenisa asve gamarjoblo svarpis egidi და ასე შემდეგ. ბატონო, მაინტერესებს რა დაახლოებით რა თავარია. ყველა ის მონაკვეთი ჩვენი ისტორიის, რომელიც ზღუდავდა თავისუფალ სიტყვას, ან თავდასხმები იყო ჟურნალისტებზე, ან სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა ეს ტელეკომპანიაში გამოიხატებოდა ჟურნალისტებზე პირდაპირ ზეწოლაში იქნებოდა თუ სხვადასხვა, ეს ყველაფერი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ყველა ინფორმაციას ვაწვდით ჩვენ საერთაშორისო ფენ კლუბს, იმიტომ რომ ეს უბრალოდ ევალება კიდეც ამ ორგანიზაციას სიტყვის თავისუფლება, არამარტო თავის ქვეყანაში, არამედ ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ ადგილას, სადაც იზღუდება, უნდა გამოესარჩუოს მას. გასაგებია, რამდენადაც ვიცით, რომ პენ კლუბი მართავს ხოლმე ფესტივალებს და ანუ გათვალისწინებული ასევე თარგმნა იგივე ქართველი ავტორების თუნდაც. ანუ ამ ხნის განმავლობაში თქვათ, თუ დადიოდნენ პენ კლუბის წევრები ამ ფესტივალებზე ან თუ ითარგმნებოდნენ ისინი სხვადასხვა ენებზე? ისეთ რა თარგმნას, რაც შეეხება და გამოცემას უცხოს, ეს არის ძალიან ინდივიდუალური რამ, რომელსაც პენ კლუბი ამ მხრივ არ გამოირჩევა ამ მასიური თარგმნელობით მოღვაწეობით. აი ეხლახან გაჩნდა ესეთი ბიუროსავით, რომელიც თარგმანებას შეიძლება შეუწყოს ხელი. მაგრამ როდესაც დამოუკიდებელია გამომცემლობა და ასეც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში გამომცემელს ვერ უკარნახეს რა უნდა გამოსცეს და რა არ უნდა გამოსცეს. ეს კონტაქტებმა შეიძლება შეუწყოს ხელი. აი ამ მხრივ შეიძლება. ისე პენ კლუბის ფესტივალები არ ეძღვნება თარგმანებას, ეძღვნება აი ეხლაც რაც თბილისში დაიგეგმა საერთაშორისო პენ კლუბთან ერთად მომავალ წელს ოქტომბერს დასაწყისში, რომ დიდი იმედი გვაქვს ჩატარდება, ეძღვნება სიტყვის თავისუფლებას. ეს არის ძირითადი პროფილი ამ ორგანიზაციის. ილუზიებია ის, რომ ამ ორგანიზაციის წევრებს ხელშეწყობა აქვთ და თუ არ არის. გასაგებია, დაახლოებით რამდენი წევრი ყავს ახლა პენ კლუბში, შეგიძლიათ მეტყვით?
ზუსტად რიცხვის თქმა გამიჭირდება, მაგრამ დაახლოებით ვიტყვით 40-მდე. 40. Ანუ ხშირად ისმის ხოლმე პენ კლუბის მიმართ ბრალდებები, რომ ანუ ძალიან რთულია გაწევრიანება და ანუ არ არის ღია თვითონ პენ კლუბი. აი ამასთან დაკავშირებით რა შეგვიძლიათ რომ თქვა? რა არის? აი თვითონ რაც ხდება ჩვენს საზოგადოებაში, ჩვენ ყოფაში. არ არის აუცილებელი თქვა პენ კლუბის წევრობა იმისთვის, რომ გააპროტესტო სიტყვის თავისუფლება, მაგრამ თუ ეს პროტესტი არ უჩდება ადამიანს, უნებლიეა მასთან კონტაქტში აღარ შევარ ხო პენ კლუბის ორგანიზაცია, რომელიც აი ამ პროფილით არის მთავარი ერთ-ერთი მისი წამყვანი თემა ეს გახლავთ. Da, ბევრი რამ მოხდა საქართველოში, სადაც არ გაიბრალდებები ამ სამის მნიშვნელობა, მაგრამ იმ ადამიანებისგან რატომაც პროტესტი არ გამოიყენებოდა. აი თუ მუშაობდა თქვა პენ კლუბი, ან თქვენ თვითონ თუ მუშაობთ იმ კუთხით, რომ გაფართოებული იყო პენ კლუბის ასე თქვა თვითონ წევრების რაოდენობა. გაფართოებაში არ არის ჭეშმარიტება. Da, ეხლა გაფართოვდა კიდეც, რა თქმა უნდა, და ახალი გამგეობა შეიქმნა და იმ ძველი ტრადიციის გათვალისწინებით და თავი არის მოწადინება, ქმედითობა. თუ ადამიანს ნიჭიერი პროექტი აქვს შედგენილი და აღელვებს სიტყვის თავისუფლების ბედი თავის ქვეყანაში, აღელვებს ჟურნალისტის ბედი, აღელვებს ის ზეწოლა, რომელიც ხორციელდება და ეს აწუხებს, მას არანაირი პრობლემა და ბარიერი არ ექნება პენ კლუბის და კლუბში გასაწევრიანება. წესი ესეთია, რომ ორი რეკომენდაცია სჭირდება, თქვა, არსებული წევრისგან ახალმოსულ წევრს, მაგრამ არ მგონია, რომ ვინმე დავამადლოთ ვინმეს რეკომენდაცია, თუ ადამიანი სერიოზული საქმით არის და ჩართულია და მთელი ენერგია საპირებს, რომ ჩადოს ამ საქმეში. ხერხულობას შეუქმნის, რა თქმა უნდა, ზოგს უნდა, რომ თან პრეკლუბის წევრი იყოს, თან ხელისუფლების მეხოტვე იყოს და ეს ცოტა შეუთავსებლობა სიწოს ხო, ეს ორივე ერთად ერთბაშად ყველაფერი არ გამოდის ხოლმე. გასაგები, რამდენად ცუცი იყო ჩამოსული ეხლა ხანს ბატონ იოჯი, თუ შეხვდით მას თქვენ და ანუ რაზე იყო საუბარი? კი, რა თქმა უნდა, პირადი სტუმარი გახლდათ. Ძალიან ცნობილი ნორვეგიელი მწერალია. დღეს არის გენერალური დივანი საერთაშორისო პენ კლუბის და სწორედ მასთან ერთად დაიგეგმა ეს ფესტივალი. ახლა ჩვენი ძალები საერთაშორისო ფესტივალის ჩატარება ძალიან რთულესი რამ იქნება, თითქმის შეუძლებელი, თუ არ არის ეს დიდი ხელშეწყობა. თან ეს ორგანიზაცია გამორიცხავს თავის არში სახელის უფლება დაფინანსებას. და ამდენად უკვე დონორებზე ჩვენ მარტო ჩვენი ძალებით ამას ვერ შევძლებდით. აი ახლა რა დადგან ჩაერთოს ათა ოფისი და ხელმძღვანელობა ქართული პენ საერთაშორისო პენ კლუბის, ეს ამას შეიძლება რეალური ფასეთი მიიღოს. მე ვაპირებდი სხვა შორის ძალიან გადამეპარებინა ყველაფერი საზოგადოებისთვის, ვინც მოვიდა და არსებობს ვინც იყო პენ კლუბში, მაგრამ წერილი ოფიციალურ გამოგვიგზავნეს პრეზიდენტმა და გენერალურმა მდივანმა საერთაშორისო პენ კლუბის, რომ ხოვეს კიდევ რამდენიმე ხანს დარჩენილიყავი. რამდენი ხანი არის პენ კლუბის პრეზიდენტი? 37 წელს ამირჩიე. აჰა, და იმის მერე ანუ თქვენ ხართ პრეზიდენტი. Da, როგორც ბატონ იოჯმა განაცხადა, ანუ იყო გამოსულ სიესტაში შეხვედრა, სადაც ბატონ იოჯი უნდა შეხვედრო და პენ კლუბის წევრებს. თუმცა იქ იყო ძალიან ცოტა წევრი პენ კლუბის და შეხვდა ფაქტურად ამ დღეს მოქმედ, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა და არემატო ახალგაზრდა ავტორებს. ან თქვენ რატო არ ესწრებოდით ამ შეხვედრას? მე ვერ დავესწარი ამ შეხვედრას. პირადი მიზეზების გამო არ მიცხადა, ძალიან გადაუგებელი საქმე ხარ პირადი. Ori ise ratkono ibatonu ditan ertad vikavit devs shekvedraze matsur sapatriarkoshit ratkono ditan saaks es khardasacheli nazrakhva ro uchidoben kavkasias da uchiros khari tavisi khridan tkuens esrebodit am shekvedras patriarkis idea ari uchidoben kavkasia kho da tavis iniciativebi ak patriarks da am es iniciativebi zan moetsona batonu ditan da tavis samsakhuri shestavaza am ისე რომ ღია კარი არავინ არავის არ უკეთებს, ოღონდ პასუხისმგებლობებიც უნდა აიღო. ის რაცაც ისხოს საერთაშორისო წერათა ორგანიზაცია თავის წევრისგან, ის პასუხისმგებლობა უნდა გაიცნობიერონ და არავინ ამას წინ არ აღარ.